ნავთობის ინსტიტუტის ანგარიშის თანახმად, მიუხედავად იმისა, რომ შეინიშნება მცდელობა ენერგიის უფრო ეფექტურად რეალიზების მიმართულებით, დღესდღეობით ამერიკაში ნავთობპროდუქტების მოხმარებაზე მაინც მზარდი ტენდენცია შეინიშნება. ჯეკ ჯერარდი, რომელიც აღნიშნულ ორგანიზაციას ხელმძღვანელობს, დარწმუნებულია, რომ გამოსავალი ოფშორული ბურღვის გაფართოება. მომდევნო 3-4 ან 5 წლის მანძილზე ჩვენ შესაძლებლობა გვეძლევა ეკონომიკის სტიმულირება შეუწყოთ ხელი. ამის საწინდარი იქნება კარგად ანაზღაურებადი პრიორიტეტული სამუშაო ადგილების შექმნა. ამგვარი შესაძლებლობის უზრუნველსაყოფად ჩვენ პოლიტიკური ნების გამოჩენა გვმართებს. ჯერარდი გვეუბნება, რომ თუ ოფშორულ ტერიტორიებზე ნავთობის მოპოვების შეზღუდვა მოიხსნება, 2025 წლისთვის 500,000-მდე ადამიანი დასაქმდება. ბიუჯეტში კი 150 მილიარდი დოლარის მოგება შევა. მისი აზრით, პოლიტიკურმა პარტიებმა უნდა გადალახონ დაპირისპირება და მექსიკის ყურესა და ალასკაში ნავთობის ბურღვა გააფართოვონ. თუმცა ბევრი ამ პროცესს უკან გადადგმულ ნაბიჯად აღიქვამს. ამერიკული პროგრესის ცენტრის თანამშრომელი დენ ვეისი ამბობს. ჩვენი მთავარი საზრუნავი ახლა ნავთობპროდუქტებზე დამოკიდებულების შემცირება უნდა იყოს, რაც ოფშორული ბურღვის გაფართოებასთან შედარებით უფრო სწრაფი, სუფთა და ხელმისაწვდომი იქნება. მაშინ როცა ენერგოინდუსტრიის წარმომადგენლები აცხადებენ, რომ ალტერნატიული ენერგიის წყაროების განვითარებას უჭერენ მხარს, დამკვირვებლები ამტკიცებენ, რომ ამერიკის ენერგომატარებლებზე დამოკიდებულების სრულად მოსპობა ძალიან რთული იქნება. ჩვენ ენერგიის ალტერნატიული წყაროები უნდა შევქმნათ. ჩვენ მიგვაჩნია, რომ საუკეთესო გამოსავალია ამერიკული ენერგიის განვითარება თითოეული მოქალაქისთვის. ვეისი სკეპტიკურად უყურებს ნავთობმრეწველობის პოზიტიურ მოლოდინს და ამბობს, რომ ამერიკაში სხვა გზები შეიძლება გამოინახოს სამუშაო ადგილების შესაქმნელად. როცა დასაქმების პრობლემაზე ვსაუბრობთ, მზის და ქარის ენერგიისათვისება უფრო მეტ სამუშაო ადგილს შექმნის, ვიდრე მილიონი დოლარის ინვესტიცია ნავთობპროდუქტების წარმოებაში. მაგრამ კონგრესში ახალი რესპუბლიკური უმრავლესობის და ნავთობპროდუქტებზე ფასების მატების ფონზე ანალიტიკოსები ფიქრობენ, რომ ობამას ადმინისტრაცია სერიოზული წნეხის ქვეშ მოექცევა ნავთობის ადგილობრივ დონეზე მოპოვების გასაფართოებლად. ანა კალანდაძე, ამერიკის ხმა, ვაშინგტონი.